Laçrulat წაგებული ომი ასე აფასებს 2008 წლის ომს აჭარის მთავრობის მეთაური. Თორნიკე რიჟვაძემ ხმაურიანი შეფასება აჭარის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე გააკეთა, რომელზეც საქმიანობის ანგარიში წარადგინა. Ადგილობრივი მთავრობის მეთაურმა ამ განცხადების პასუხად ოპოზიციის ხმაურიანი კრიტიკა მიიღო. Ხელისუფლების ოპონენტებმა რიჟვაძე რუს სამხედროებთან ერთად დროის ტარებაში, პოლიტიკურ რეპრესიებსა და კადიროველებთან ურთიერთობაში დაადანაშაულეს. Ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნატალი, უფრო ვრცლად რა განცხადება გააკეთა აჭარის მთავრობის მეთაურმა და რა პასუხი მიიღო ოპოზიციისგან? Აჭარის უმაღლესი საბჭოს ხდომა ამ წუთებში ხმაურისა და სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობს. Სულ ცოტა ხნის წინ ერთმანეთს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ნაციონალური მოძრაობისა და მართველი პარტიის წევრებმა, განსაკუთრებით ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც სიტყვით გამოსვლა დაასრულა თორნიკე რიჟვაძემ. არც მეტი არც ნაკლები აჭარის მთავრობის მეთაურმა ლაჩრები უწოდა იმ ადამიანებს, რომლებიც 2008 წელს იბრძოდნენ რუსეთის წინააღმდეგ ომში. თორნიკე რიჟვაძემ სიტყვით თქვა, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი ლაჩრულად წაგებული ომია, რამაც ცხადია გაღიზიანება გამოიწვია ოპოზიციონერ დეპუტატებში. შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა კრემლის პროპაგანდასაც კი აჯობა, ვინაიდან პუტინის რეჟიმსაც კი არ გაუკეთებია მსგავსი ტიპის განცხადებები რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ. თქვენ შეგიძლიათ ახლა ნახოთ თუ რა ხდებოდა სულ ცოტა ხნის წინ აჭარის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე. Venim იმ ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც 2008 წელს ლაჩრულად წაგებული ომის შემდგომ სააკაშვილის ხელისუფლებამ მწვანე აუდო უვიზო რეჟიმი დაუწესა და ყვავილებით და ქართული ღვინით ხელში ეგებებოდა სწორედ შეურაცხყოფას მაყენებ იგმებზოლა და ლაჩრულად იქცევით თქვენ აგრესორი თქვენ რა შეურაცხყოფას ესე 2008 წელს ხალხმა რომ იბრძოლა იყო ლაჩრული ბრძოლა? ა თქვენი მხედართ თქვენი გუნდი ხართ ლაჩრებს რომელი ბორინგა ხომ არა თქვენი მხედართავარი რომელიც ურეკავს იქ და საუბრობთ ახლა შეურაცხყოფას აყენებ ლაჩრულად იბრძოდა ხალხი რას ნიშნავს ეს სვარავე ითქვა საერთოდ ბატონო ელგუჯა სვარავე ითქვა საერთოდ მოიგიცა ჩემი ბორინგა დაიგე ლაჩარი თუ იყო რას დარბოდი ჩემთან წლებში მაშინ შენ რას დარბოდი მაშინ წლებში ვაცადოთ სირცვილი ახლა მართლა გმირების საგრეგორო ქართველი კაცი ხარ ბოლოს დაბოლოს ხო ქართველი კაცი ხარ და ლაჩრების ბრძოლა 2008 წელს სირცვილია თორემ მართლა სირცვილია რა მართლა სირცვილია ამაზე სირცვილი არა ლავმის ლავროვის ქალიშვილს გითხარით ლამის ყველა სანთლებით ედეგით ახლა პირველი რამე მოუწყეთ ვიდო პირველი კიდე გეუნებით რა კიდე გეუნებით კიდევ ერთხელ სიტუაცია დარბაში მას შემდეგ დაიძაბა, რაც გიორგი კირთაძემ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა თორნიკე რიჟვაძე რუს ოფიცრებთან კავშირში ამხილა. როგორც გაირკვა 30 მაის სასტუმრო რედისონში, თორნიკე რიჟვაძე აჭარის მთავრობის ხელმძღვანელი და ბათუმის მერი ქეიფობდნენ რუს ოფიცრებთან ერთად რუსული სიმღერების ფონზე. გაირკვა ასევე ისიც, რომ რუსი ოფიცრების საპატივსაცემოდ თორნიკე რიჟვაძემ პუტინის უახლოესი მეგობრის სიმღერებიც კი ჩართო. გიორგი კირთაძემს თხოვა თორნიკე რიჟვაძეს, რომ უერყო ან დაედასტურებინა ეს ინფორმაცია. ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა გავრცელებული ინფორმაცია ვერ უარყო, თუმცა ამტკიცებდა, რომ ის მხოლოდ ქართულ სიმღერებს უსმენს. ერთ შავაკითხვაზე, რაზეც ხოვით რომ ვიპასუხეთ, იქნება და სხვა ყველაფერს გავიპასუხებთ, მაინც არ ვიპასუხებთ, დაახლოებით შეეხეთ, ვთქვით რომ კადიროველებთან. ვისაც შემიყვებით გაინტერესებს. სამი სიმღერა მიყვარს ყველაზე. მიყვარს ერთი მიყვარს. გამოდი. ერთი მიყვარს წვენო მოგონებებსაც. მესამე მიყვარს ერთეულსაც. მაშინ ერთი მიყვარს. მე გამომიგზავნეს, რა ვიცი, აუდიო ვერსია ბატონ თორნიკეს რესტორანში ყოფნის დროს თავის სტუმრებთან ერთად რა მუსიკას უსმენდნენ და შემდეგ რა სადაგრძელოებს სვამდე. არა, ნახეთ, უბრალოდ მაინტერესებს, რომ ნახეთ. არა. აი, ეს ხარჯია თუ რამდენი. ხوار გეცნობა. არაფერი. აქიდემე რაღაცები გძელდება, მაგრამ მანამდე მინდა რომ არა, სხვა რაღაცის ფამით. არა, არაფერი პიროვნული, ბატონო თორნიკე, მართლა გულწრფელად, არაფერი პიროვნული. უბრალოდ მინდა რომ მართლა თქვათ, აქ დაფიცებაზე ბევრი იყო დღეს საუბარი და რა ვიცი თუ არ იქნება, თუ ხერხული იქნება კი ბატონო, არა, მაგრამ ან შვილები დაიფიცოთ, ან რა ვიცი, კაცური სიტყვა გვითხრათ. Ro rus ofițerze simgeris dros თქვენ ღვინის ჭიქით ხელში არ იჯექით იმ სუფრაზე. Უბრალოდ მითხარით, კაცურად მითხარით, რომ ეს ამბავი არის ტყუილი და დავასრულეთ. 30 მაისს სასტუმრო რედისონში ამ სიმღერას რუს სტუმრებთან ერთად არ უსმენდით. ეგრეა? ესია? არ უსმენთ. მე ეგეც სიმღერას არ უსმენთ. 30 მაისს ამ სუფრაზე ეს სიმღერა ჩართეს თუ არა? გავიგე. Თორნიკერი იშვაძე საჭარის უმაღლეს საბჭოსთან აქციის ფონზე დახვდნენ უგზარფუტკარაძის ოჯახის წევრები და სამოქალაქო აქტივისტები უგზარფუტკარაძის ოჯახის სრულ პასუხისმგებლობას უგზარფუტკარაძის გარდაცვალების გამო სწორედ აჭარის მთავრობის მეთაურს აკისრებს. მათ კონკრეტული კითხვები ჰქონდათ ქართული ოცნების ლიდერთან, თუმცა დაცვის თანამშრომლებმა თორნიკერი იშვაძე შეაპარეს შენობაში და ის არ გაესაუბრა აქციის მონაწილეებს. Ozneris, xelis biçebi aryan eseniz. Bizinac axar patronobs am satsodaves და კადიროველები ჩამოდიან ამ ქალაქში გულავე და ეს მოდის და რაღაც ბიუჯეტის შესრულება უნდა წარადგილოს. Რა ბიუჯეტის შესრულება უნდა წარადგილოს? Ქალაქი თავზე დაგვემხო და პლუს ამას 50 მილიონი ფული მოგვრჩა. ვერ დახარჯა სახელმწიფომ და რა უნდა გააკეთოს და მილიონიანი მანქანებით დადიან. Ქვეყანა არის რუსული ოცნების ხელში. აჭარა არის უგზარფუტკარაძის მკვლელების ხელში. დროა თორნიკერი იშვაძემ ჩაგვაბაროს ანგარიში, რამდენი წაიღო სახლში ბიუჯეტი რამდენი ადამიანი მოკლა რომ სავარძელი შეინარჩუნოს. Არ მივცემთ საშუალებას რომ აჭარის თავმჯდომარე იყოს და ეჯდეს ამ ხალხს და ჭამოს ხალხის ბიუჯეტი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც თორნიკერი იშვაძე პრორუსულ გზავნილებს აჟღერებს. Ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი იმის თქმასაც კი ვერ ბედავს, რომ რუსეთი ოკუპანტია და პუტინი მტერი.